ტურიზმის, საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი სექტორია, ეს ყველა მიცით, ტურიზმი. და როგორც წინასწარი პროგნოზები აჩვენებს, ეს ტემპი ვერც რუსულმა ავიაშეზღუდვამ შეამცირა. ივლისის თვის ოფიციალური სტატისტიკა ხვალ გამოქვეყნდება ორშაბათს, BMG-ს ბევრი ექნება ამაზე საშრომი, თუმცა მანამდე ვნახოთ, რა წვლილი აქვს ამ სექტორს ქვეყნის ეკონომიკაში, სად გვაქვს ჩავარდნა და ჯამში. როგორ გვაზარალა უკაცრავად რუსულმა ავია სანქციებმა და განცხადებებმა. საქართველო მრავალფეროვანი, მიმზიდველი და საინტერესო ქვეყანაა. ალბათ მსგავს წინადადებას საკუთარ ქვეყანაზე მსოფლიოს ყველა კუთხეში ამბობენ. თუმცა ქართველებმა დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ტურისტული პოტენციალის სრულად თუ არა, ნაწილობრივ ათვისება მაინც მოვახერხეთ. ქვეყანაში ყოველწლიურად მილიონობით ტურისტის მოზიდვით. ტურიზმი დღეს საქართველოს ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი სექტორია და ამას ბოლო წლების სტატისტიკაც მოწმობს. ამას მოწმობს ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის კვლევაც, რომლის მიხედვითაც საქართველო 2018 წელს მსოფლიოს ყველაზე სწრაფად მზარდ ტურისტულ მიმართულებებს შორის მეოთხე ადგილზე იყო. საქართველოზე მაღალი ზრდა ამ დროს მხოლოდ ვიეტნამს, ტოგოს და ეგვიპტეს ჰქონდათ. თუკი საქართველოს მთლიან შიდა პროდუქტში ტურიზმის წილი 2011 წელს 6.3% იყო, 2018 წლის ბოლოს ის 7.6%-მდე გაიზარდა, ხოლო 2019 წლის პირველ კვარტალში კი 7.1%-მდე შემცირდა. ბოლო 5 წლის მონაცემებს თუკი გადავხედავთ, ზრდა ყველა მიმართულებით ფიქსირდება. 2014 წლიდან 2018 წლამდე პერიოდში საერთაშორისო მოგზაურების რაოდენობა 2.2 მილიონით, ტურისტების რაოდენობა 1.9 მილიონით, შემოსავლები 1.4 მილიარდით, ხოლო შემოსავლების წილი ქვეყნის მშპ-ში კი 8.8%-ით, 10.8%-დან 19.6%-მდე გაიზარდა. თუმცა, როდესაც ტურიზმიდან მიღებულ დოვლათზე ვსაუბრობთ, საჭიროა ეს მაჩვენებლების სხვა საქართველოს მსგავსი ეკონომიკის მქონე ქვეყნებს შევადაროთ. თუკი ოფიციალურ სტატისტიკას დავეყრდნობით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს საქართველოს ტურიზმის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა მაღალმხარჯველი ტურისტების სიმცირეა. კერძოდ, საქართველოში ერთი ტურისტისგან მიღებული საშუალო თანხა ბევრად ნაკლებია, ვიდრე მსოფლიოს სხვა ქვეყნებში. მსოფლიო ბანკის მონაცემებით, თუკი ერთი ტურისტი მაგალითად საბერძნეთში საშუალოდ $600 ხარჯავს, საქართველოში ეს თანხა $400-საც კი არ აღემატება. ევროპის სხვა ქვეყნებში კი ეს თანხა კიდევ უფრო მაღალია, მაგალითად უნგრეთში ერთი ტურისტისგან საშუალოდ $1400 იღებენ. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი სხვა ქვეყნებთან შედარებით მაღალი არ არის, ქვეყნის მშპ-ში მისი წილი 15%-ს აღემატება. მონტენეგროში ეს მაჩვენებელი 21%-ს უტოლდება, ხორვატიაში კი 19%-ს. მშპ-ში ტურიზმის წილით საქართველო უსწრებს მაგალითად საბერძნეთს, სადაც ეს მაჩვენებელი 8%-ზე დაბალია. 2012-2017 წლებში საქართველოში ტურისტების რაოდენობა გაურმაგდა, თუმცა თითო ტურისტის მიერ ქვეყანაში დახარჯული თანხა მცირედით $318-დან $364-მდე გაიზარდა. ამ მაჩვენებლით საქართველო ჩამოვარდება მის მსგავს ეკონომიკებს, სადაც თითო ვიზიტზე ტურისტის მიერ დახარჯული თანხა საშუალოდ $500 შეადგენს. ტურიზმიდან მიღებული შემოსავლით საქართველო დღეს მსოფლიოში 69 ადგილზეა 151 ქვეყანას შორის. ევროპის რეგიონში კი, რომელშიც 48 ქვეყანა ერთიანდება, საქართველო მიღებული შემოსავლით 30 ადგილზეა. ბევრი ტურისტი, რომ ბევრ შემოსავალს არ ნიშნავს, ამას ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის UNVITO-ს კვლევაც მოწმობს. კერძოდ, თუკი 2017 წელს მსოფლიოში ყველაზე მეტი ტურისტი საფრანგეთს ეწვია 86.9 მილიონი, ტურიზმიდან მიღებული შემოსავლით პირველ ადგილზე არა საფრანგეთი, არამედ ამერიკის შეერთებული შტატებია $210 მილიარდი. საქართველოში ყველაზე მაღალმხარჯველები ბრიტანელი ვიზიტორები არიან. ისინი ერთ ვიზიტზე საშუალოდ $3,189 ხარჯავენ. ჯამურად საქართველოში ყველაზე მეტი თანხა გასულ წელს რუსმა ტურისტებმა დახარჯეს, თუმცა თითო ვიზიტისას გაწეული ხარჯი ევროპულს თითქმის ორჯერ ჩამოუვარდება და $1326 შეადგენს. სწრაფად აკრეფილ ტურიზმის ტემპს გასულ თვეს ვლადიმერ პუტინი დაუპირისპირდა თავისი გადაწყვეტილებით, შეეზღუდა პირდაპირი ავიამიმოსვლა საქართველოსთან. რუსებში საქართველო ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მიმართულებაა და ამით საქართველოს ეკონომიკაც ხეირობს. მხოლოდ 2018 წელს რუსმა ვიზიტორებმა საქართველოში $2 მილიარდ-მდე დახარჯეს. რამდენად გვაზარალა პუტინის გადაწყვეტილებამ, პირველადი შედეგები უკვე დათვალა TBC კაპიტალმა. ბანკის მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკით საქართველოს ივლისში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 25,228 რუსი ვიზიტორით ნაკლები ეწვია. კლება 11.4% იყო. ჯამში კი სხვა ქვეყნებიდან შემოსულმა ვიზიტორებმა დინამიკა დააბალანსეს და გასულ თვეს საქართველოს ტურიზმის სექტორში კვლავ ზრდა დაფიქსირდა. თუკი თითო რუსი ტურისტი საქართველოში ვიზიტზე 2018 წლის მონაცემებით $1326 ხარჯავს, გამოდის, რომ 25,000 რუსი ვიზიტორის დანაკლისი ქვეყანას 33.4 მილიონი ლარი დაუჯდა. რის დაბალანსებასაც 10,000 ბრიტანელი ტურისტი შეძლებდა, რომლებიც ყველაზე მაღალმხარჯველ ვიზიტორებს შორის $3,200 ლარამდე დანახარჯით პირველ ადგილს იკავებენ.